გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. რუმინეთის პარლამენტი პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხს განიხილავს. ტრაიან პესესკუს გადაყენებას დეპუტატები რამდენიმე საათში სპეციალურ სესიაზე უყრიან კენჭს. პესესკუს ხელისუფლებიდან წასვლის მომხრეა პრემიერ-მინისტრი და მისი პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც პარლამენტში უმრავლესობას ფლობს. თუ პარლამენტი პესესკუს უნდობლობას გამოუცხადებს, ერთი თვის განმავლობაში ქვეყანაში რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს. დეპუტატებთან ერთად პრეზიდენტის გადაყენებას ამომრჩეველთა უმრავლესობა მას უნდა დაუჭიროს მხარი. ბუქარეში საკანონმდებლო ორგანოსთან გუშინ პრეზიდენტის მომხარდამჭერებმა მიტინგი გამართეს. როგორ უნდა მოვთხოვოთ მოქალაქეებს კანონის პატივისცემა მაშინ, როდესაც ისინი, ვინც კანონი უნდა დაიცვან, თავად არღვევენ მას? სურს, რომ რუმინეთის პრეზიდენტი პრემიერის დემოკრატიულ-ლიბერალური კავშირის მაფიას გადაურჩეს. სამხედრო მაღალჩინოსნების შემდეგ ბაშარ ასადს ახლო გარემოცვიდან გენერალი განუდგა. გავრცელებული ინფორმაციით სირიის რესპუბლიკური გვარდიის ბრიგადის გენერალი მანაფ ტლასი თურქეთში გაიქცა. მისი ოჯახი პოლიტიკურ-ეკონომიკურ ელიტას წარმოადგენს. მანაფ ტლასის მამა ყოფილი თავდაცვის მინისტრია, ძმა კი ოლიგარქი. ოპოზიციის მხარეს გადასული ან თურქეთში გაქცეული სირიელი სამხედროების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. თურქეთს ამჟამად ათობით ჯარისკაცის გარდა 15 მაღალჩინოსანი სამხედრო აფარებს თავს. არგენტინის ორი ყოფილი დიქტატორი სამხედრო ხუნტის პერიოდში ბავშვების გატაცებისთვის გაასამართლეს. საქმე ეხება 1976-83 წლებში ასობით პოლიტპატიმრის შვილების გატაცებას. სასამართლოს მტკიცებით, დიქტატურის დროს არსებობდა სისტემატური გეგმა, რომლის მიხედვითაც ფეხმძიმე ქალებს იტაცებდნენ და შემდეგ ახალშობილ ბავშვებს შეცვლილი გვარებით ხელისუფლების მიმართ ლოიალურად განწყობილ ოჯახებში ანაწილებდნენ. 86 წლის ყოფილ დიქტატორს ხორხე ვიდელას 50-წლიანი პატიმრობა მიესაჯა. ხუნტის მეორე წევრს 84 წლის რეინალდო ბინიონეს კი 15-წლიანი. ორივე დიქტატორი კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულისთვის ციხეში მრავალწლიან სასჯელს უკვე იხდის. ჩილეში დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. მინიმალური ხელფასის გაზრდის მოთხოვნით სანტიაგოს ქუჩებში გამოსული ასობით ადამიანი წინააღმდეგ სამართალდამცავებმა წყლის ჭავლი გამოიყენეს. აქციის მონაწილეები პრეზიდენტის სასახლესთან მისვლას ცდილობდნენ. ერთი კვირის წინ ხელისუფლებამ მინიმალური ხელფასი $380-მდე გაზარდა. დემონსტრანტები კი $500-მდე გაზრდას ითხოვენ. ლონდონში ევროპაში ყველაზე მაღალი ცათამბჯენის მშენებლობა დასრულდა. 310 მეტრიან შუშის კონსტრუქციას 12 წლის განმავლობაში აშენებდნენ. გახსნის ოფიციალური ცერემონიის შემდეგ საღამოს გრანდიოზული ლაზერ შოუ გაიმართა. 95 სართულზე ოფისები, რესტორნები, ბინები და 5-ვარსკვლავიანი სასტუმრო განლაგდება. ბოლო სართულიდან კი დამთვალიერებელს თვალწინ ლონდონის ხედი 360 გრადუსით გადაეშლებათ. შენობის თანამფლობელი ყატარის ხელისუფლებამ შენებლობა ყატარის ბანკმა დააფინანსა.